შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის წერილი საქართველოს თავდაცვის მინისტრს ვაფასებ თქვენი ერის მტკიცე ერთგულებას ჩვენი საერთო დემოკრატიული ფასეულობებისადმი და საქართველოს მიერ ავღანეთის ბრძოლის ველზე ჩვენთან ერთად გაღებული ფასდაუდებელი თავგანწირვისადმი. თქვენი ქვეყნის წვლილი გლობალური მშვიდობის და უსაფრთხოების გამტკიცებაში ღირებულებებზე დაფუძნებული საერთაშორისო პარტნიორობის ძლიერ მაგალითს წარმოადგენს. თავდაცვის დეპარტამენტი მზადაა დაეხმაროს საქართველოს ამ ამბიციური თავდაცვის რეფორმის განხორციელების პროცესში. მნიშვნელოვანია თქვენს მიერ არჩეული კურსი და პრინციპებისადმი ერთგულება. ნათქვამია წერილში, რომელიც საქართველოს თავდაცვის მინისტრმა შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის ჯეიმს მატისისგან მიიღო.